Kato Saramoebi, Radio Imedze. Sagamam Shvidobis Radio Imedze Etershie Gadatsema Kato Saramoebi Saetero Studiashi Mutshaobt Kato da Khmis Rejisori Nino Jghikidze da Dghevandel Chvens Gadatsemashi Visaobrebt Katse Romolzats Erti Sakmes Chakhedilikatsia Ambobs Rom Is Aris Ragats Sashvalo Steve Jobsa da Jules Verne's Shoris Kholo Prese Zelian Khshirat Utsodes Mas Teknomesias da Es Aris Katsi რომელიც თავად მონაწილეობდა შემუშავებაში ალტერნატიული ენერგეტიკის ტექნოლოგიის შემუშავებაში, ასევე კონსტრუირებაში ეკოლოგიური ელექტრომობილებისა და ეკონომიური მზის ელექტროსადგურებისა, ის ასევე დაკავებული იყო საკითხებით ხელოვნური ინტელექტის ზე ადამიანური დონის ხელოვნური ინტელექტის საკითხებით და მისი ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ის, რომ როგორმე აითვისოს მარსი და რომ როგორმე ესე იქ დასახლდეს და ის გვპირდება, რომ აი აქ დაასრულებს თავის ცხოვრებას მარსი. Und Ara, das Schwebis, das Ara mit Ik, ins Hovrebs, das Arikneba Brut und das Schwede, Erga Darcha, das Elenbörit, Kuingwen, Nichtauk, Erom, Chendras Villapar, gibt Elon Musk, se. Orientes Tramit ist bis Teberol, sie Jenny sitzt nachher Rogur Kauschaman, Kosmoschi Tavisi, Piradi Automobili Rogores, Karten Raketas, der Rogur, Eschola Peri, Nudalian City, die Movlina Iroda, Rogur, Aris Chartuli, se Musikats, Schiarchia, Satanado, David Bowie, der Jen Kadetsemis Bowles, Mogusman Story, Dam Simreras, Romelis ist Kosmoschi Gang Zare, David Bowie, კარგად იყოს და Elon Musk-მა თავის მანქანასთან ერთად. Თუმცა ეს ყველაფერი სანამ დაიწყება არის ჩვეულებრივი ამბები, ჩვეულებრივ დადის ბიჭი სკოლაში და თანაკლასელებისთვის ის არის ერთი ჩვეულებრივი ბიჭი, მშვიდი, არაფრით გამორჩეული და მის კლასში არის 3-4 ბიჭი, რომელსაც დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებენ, თუმცა ამ 3-4 ბიჭს შორის Elon Musk-ი ნამდვილად არ არის. Ხო, ნუ კიდევ არის რომ ხშირად წარმოთქვამენ როგორც Elon Musk-ს მის სახელს, მე ნახე რომ ქართული ვარიანტი ილონიც არის და ელონიც, თუმცა მე ესე მივდექი მოვდექი საქმეში ჯახედულ ტექნოლოგიას დავეკითხე და ამ ტექნოლოგიამ არა ილონი უფრო სწორი, ამიტომაც Elon Musk-ით მოიხსენიებთ ჩვენ, ასე ყოფილა უფრო სწორი. 1922 წლიდან და დაიწყოთ ამბავი, იმიტომ რომ დაიბადება ბიჭი, რომელიც ძალიან დიდ გავლენას მოახდენს ამ ბიჭის თავგადასავლები მე ჩვენ დღევანდელი ბიჭის ცხოვრ მიზნებზე, ზოგადად ძალიან დიდ შთაბეჭდილებას მოახდენს მასზე და ამ მის ბევრ მისწრაფებას განაპირობებს. Hey, Matthias, krass, Ortsals, da bitte Bulli, Bitches, Mistra, Pebebi, da ist Bitches, Joshua Normani, Elon Musk's Babua, Messi, Dedis, Mama, es ist Italien, თავგადასავლების დაუდგრომელი მაძიებელი კაცი, რომელიც 8 წლის ასაკში დაობლდა და ამ დროიდან მოყოლებული უწევდა, რომ თავად ეზრუნა ოჯახის ოჯახისთვის თავად მოეპოვებინა ლუკმაპური და ის მეზობელი ფერმერებისთვის ხედნიდა ცხენებს და არაერთხელ მიუღია ამის გამო ტრავმა. ის იყო როდეოს ორგანიზატორი, იყო ერთ-ერთი პირველი როდეოს ორგანიზატორი კანადაში და ის იყო კაცი, რომელიც ხან რას ეკეთებდა და ხან რას და ერთი პერიოდი ფერმერობდა კიდეც, თუმცა 1920 წლების დეპრესიის დროს მან ძალიან დიდი ფინანსური დარტყმა მიიღო, მან ვერ მოახერხა ჯოშუა ჰალდემანმა ვერ მოახერხა და ვერ გადაიხადა ბანკის კრედიტი და რომელიც მას გამოტანილი ჰქონდა იმისაც, რომ შეეძინა დანადგარები და ამის გამო 30 000-ზე
30000 ჰექტარზე დიდი მიწის ნაკვეთი დაკარგა მან და მას მერე არანაირად არენდობოდა ბანკებსა და ნებისმიერ ესეთ ფულად ანაბარს წყრალად უყურებდა. 1958 წელს ჯოშუა ჰალდემანი ქორწინდება კანადის მოქალაქეზე ცეკვების მასწავლებელ ვინიფრიდ ჯოზეფინ ფლეჩერზე და თავად ესეთი ძალიან კარგი მანუალური თერაპევტის პრაქტიკა აქვს უკვე და მათ ყავთ შეეძინებათ ვაჟი და ქალიშვილი და მერე კიდევ ტყუპი ქალიშვილი კეი და მეი და მეი არის სწორედ ის ქალი რომელიც მერე გააჩენს ილონ მასკს. ჯოშუა ჰალდემანი სულ რაღაცა ახალს ეძებდა და ამიტომაც ამ ძებნაში გაიტაცა, საფრენამ გაიტაცა და საკუთარი თვითმფრინავით იყიდა. ოჯახი გარკვეულ წოდეს ძალიან პოპულარული გახდა ამის გამო და ადამიანები ძალიან ხშირად სტუმრობდნენ. უპრესტორი ადამიანებმა გაიგეს, რომ იყო ესეთი ოჯახი ჰალდემანებისა, რომლებიც თავის შვილებთან ერთად ერთ ძრავიანის თვითმფრინავით მთელს ესეთ სამხრეთ კარგად იყოს და მთელს ჩრდილოეთ ამერიკაში მოგზაურობდნენ და თვითონ ესეთი გარდა იმისა, რომ ჰქონდა ძალიან კარგი მანუალური თერაპევტის პრაქტიკა ჰქონდა, ის ასევე პოლიტიკოსობდა კიდეც და გარდა ამისა მან დაწერა წიგნიც ჰალდემანები ჰაერში. თითქოს და ყველაფერი რიგზეა და თითქოს და ყველაფერს მიაღწია, მაგრამ ეს კაცი არის დაუღალავი მძებნელი თავგადასავლებისა და ეს არ არის კაცი, რომელიც ოდესმე იტყვის, რომ შეჩერდი წამემ შვენიერი ხარ, იმიტომ რომ იცის, რომ ამ წამის იქით კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო წამი შეიძლება იყოს, შეიძლება არც თუ შვენიერი, მაგრამ სამაგიეროდ ძალიან საინტერესო. და 1950 წელს ის გადაწყვეტს, რომ ყველაფერი მიატოვოს და ყველაფერი თავიდან დაიწყოს. კაცი, რომელიც არის ესეთი ძალიან კარგი პრაქტიკა აქვს, საექიმო პრაქტიკა, ასევე პოლიტიკოსობს კიდევაც და რომელიც ამბობს, რომ ძალიან ერევა სახელმწიფო, კანადის სახელმწიფო ძალიან ერევა ადამიანების ცხოვრებაში და მეტის მეტად აბეზარი და ბიუროკრატიულია ეს მთავრობა და კაცი, რომელმაც საკუთარ სახლში, რომელსაც აკრძალული აქვს გინება, მოწევა, კოკა-კოლას დალევა და ასევე რაფინირებული ფქვილის გამოყენება და რომელიც ამტკიცებს, რომ კანადაში მორალი სულ უფრო და უფრო ეცემა, ო ტემპორა ო მორეს და ამასობაში ის გადაწყვეტს, რომ აღარ უნდა აქ ცხოვრება, იმიტომ რომ აქ აღარ არის მისთვის საინტერესო თავგადასავლები და გადაწყვეტს, რომ ისინი გაყიდიან თავიანთ სახლს, ჰალდემანების ოჯახში გაყიდის თავის სახლს და ისინი გადავლენ საცხოვრებლად სამხრეთ აფრიკაში და რასაც არ გაყიდიან არის ეს მათი საკუთარი თვითმფრინავი, რომელსაც დაშლიან, ყუთში ჩავალაგებენ სათანადოდ, მერე როდესაც ჩავლენ სამხრეთ აფრიკაში იქ ამოალაგებენ, ააწყობენ ხელახლა და მერე ამ თვითმფრინავით გადაწყვეტენ სად დასახლდნენ, იმიტომ რომ ის ესე გადაიფრენენ, გადმოიფრენენ და სადაც მოეწონებათ, ეს არის პრერია და პრერიაში დასახლდებიან. და აფრიკაში დასახლების მერე, სამხრეთ აფრიკაში დასახლების მერე ცხადია, იქ თავგადასავლების სიყვარულმა წაიყვანეთ და არც იქ არ განელებიათ ეს თავგადასავლების სიყვარული და 1952 წელს ჯოშუა და ვინი ესე 22000 მილს გაივლიან, დაახლოებით 25000 კილომეტრს. ისინი აფრიკიდან გადაფრინდებიან შოტლანდიაში, იქიდან ნორვეგიაში და მერე უკან დაბრუნდებიან და მისის ჰალდემანი იყო როგორც შტურმანი, ასევე დრო და დრო ის პილოტის მოვალეობასაც ითავსებდა. 1954 წელს კიდევ უფრო საკუთარი რეკორდი მოხსნეს, 48000 კილომეტრი დაფარეს, ავსტრალიაში გადაფრინდნენ და
უკან დაბრუნდნენ და მათზე გაზეთებში წერდნენ და როგორც ჩანს ეს იყო ერთადერთი კერძო შემთხვევა აფრიკიდან ავსტრალიაში გადაფრენისა ერთ ძრავიანი თვითმფრინავით და გარდა ამ ფრენებისა იყო ასევე ესეთი ლაშქრობები თვითონ სამხრეთ აფრიკაში ოჯახის ლაშქრობები ძალიან ისეთი ხანგრძლივ ექსპედიციებს აწყობდნენ ისინი და სურდათ რომ ეპოვათ დაკარგული ქალაქი კალაჰარის უდაბნოში. Ბავშვებს ზიდნენ ძალიან ისე რომ ყველაფრის ნებას აძლევდნენ და ესე გრძელდებოდა ჩვენი დღევანდელი ბიჭის ილონ მასკის შემთხვევაშიც ჯერ მის ბაბუასთან ვართ იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ ესე ერთი წლის იყო ილონ მასკი როცა მისი ბაბუა გარდაიცვალა მაგრამ ბებია უყვებოდა ძალიან ბევრ ამას მასზე და ძალიან დიდ შთაბეჭდილებას ახდენდა ბაბუა მისისა ეს თავგადასავლების დაუძლეველის და მუდმივი ძიების სურვილი ილონ მასკზე და ნუ ბაბუას ამბავს ძალიან მალე დავამთავრებთ როგორ იზრდებოდნენ მათი შვილები იზრდებოდნენ ისე რომ მათ ისინი თავად უნდა მიმხდარიყვნენ რა იყო კარგი და რა იყო ცუდი და მისი ვაჟი სკოტ ჰალდემანი იხსენებდა რომ ჩვენ ფიქრობდით რომ ყველაფერი შეგვეძლო უბრალოდ საჭირო იყო გადაწყვეტილების მიღება და მე ამ გადაწყვეტილების შესრულება ამ ხრივ мама ძალიან იამაყებდა ილონით და მივედით უკვე ილონის ამბებამდე ილონ მასკის ამბებამდე თითქმის ჯერ მეი მასკი თუნდა დავიწყოთ რომელიც მეი ჰალდემანია ჯერ და ის არის ძალიან ისეთი ტიპური ჯგუფის კოლოფი არის ძალიან უყვარს მათემატიკას სხვა საგნებშიც მაინც და მაინც მოიკოჭილებს ვერიტყვი ნუ ვისაც მათემატიკა ესმის მე იმას უკვე ყველაფერი ესმის თითქმის ნუ ჰაჰა ფიზიკაში მოგაუჭირდეს და 15 წლის რომ შეიქნა გარშემოყოფებმა შეამჩნიეს რომ ჯკუის კოლოფების გარდა ნამდვილი მზეთუნახავი იყო და ის ნუ გადადიოდა ეს სამოდელო სკოლაში ასევე პოზირებდა ცნობილი ჟურნალებისათვის და ზეპური საზოგადოებისთვის გამართულ წვეულებებზეც ძალიან ხშირად ჩნდებოდა და ის იყო ფინალისტი კონკურსისა მის სამხრეთ აფრიკა და ერთ მშვენიერ დღესაც ამბობენ რომ ნუ ეს ერთ მშვენიერი დღე დიდი ხნის ამბავი იყო იმიტომ რომ მეი და ერლ მასკი ილონ მასკის მომავალი мама ისინი ერთ კვარტალში იზრდებოდნენ თუმცა პირველად შეხვდნენ ერთმანეთს როდესაც მეი იყო 11 წლის და ნუ ერლ მასკი მოხიბლა არა ესე ინტელექტუალურმა მიღწევებმა მეი მასკისა რომელიც ნუ ჯერ კიდევ ჰალდემანია რომელიც მეის ნამდვილად ჰქონდა არამედ მისმა გარეგნობამ და თავად მეი მასკი მე მოგვიანებით ამბობდა რომ მას ჩემი ფეხები და კბილები შეუყვარდა ისინი დაქორწინდნენ და 9-ის თავზე ბიჭი შეგეძინო თუ ზუსტად ესე მოხდა მათ თავს იმიტომ რომ მათი ქორწინებიდან ზუსტად 9-ისა და 2 დღის თავზე 1971 წელს მათ 28 ივნის მათ შეეძინათ ვაჟი ილონ მასკი мама зацорёте სიტყვა ხონდა ვთქვათ ბავშვი კი შეგვეძინა მაგრამ мама დაგვჭა ისე რომ არ გვითქვამს მასზე არაფერი ინჟინერია მუშაობს ძალიან ისეთ დიდ სამშენებლო პროექტებზე ძირითადად საოფისე შენობებს აშენებს ასევე სავაჭრო კომპლექსებისთვის განკუთვნილ შენობებს და ნუ მოკლედ ძალიან დიდი შენობებს აშენებს ეს კაცი და მე იყო ესეთი პრაქტიკოსი დიეტოლოგი და მე ამ პრაქტიკოს დიეტოლოგ ძალიან ლამაზ ქალს შეეძინა კიდევ ილონის გარდა შეეძინა მისი ძმა კიმბელი და ასევე ქალიშვილი ტოსკა და სხვაჭი უნდა ითქვას რომ მე მასკი 60 წელს იყო გადაცილებული რომ მაინც მოდელობდა და ნიუ-იორკისა და ჟურნალებისთვის ნიუ-იორკი და ელი და ასევე მისი ნახვა შეიძლება ბიონსეს კლიპებშიც
ძალიან კარგად გამოიყურება მართლაც ძალიან ისეთი საინტერესო გარეგნობის ქალია ისეთი შემორჩენილი ეშხით თავისით ღმაწილ ქალობაში ალბათ კიდევ ბევრად უფრო ლამაზი იქნებოდა რომ დავბრუნდეთ ილონ მასკს ის იყო ძალიან ცნობის მოყვარე ენერგიული ბავშვი და მე ისაც როგორც ყველა დედა ეგონა რომ ის შვილი იყო გენიალური და ყველა სხვა ბავშვს უსწრებდა თავისი განვითარებით და თვლიდა რომ ყველაფერს ყველაზე სწრაფად ითვისებდა და ამბიცს რომელიც ყველაფერს ყველაზე სწრაფად ითვისებდა ჰქონდა ერთი უცნაურობა მას პერიოდულად თითქოს თავის თავში დაინთქმებოდა და არ ესმოდა ვინ რას ეუბნებოდა და რას ელაპარაკებოდნენ და რა არის ფიქრის ხან რა ეგონათ ხან რა ეგონათ რომ ბავშვს ყურთას მენა აკლდა მაგრამ მე თავად დედა მიხვდა რომ არაფერი არაფერ შუაში არ იყო უბრალოდ მისი ვაჟი იყო ესეთი განსაკუთრებული და ესე ახერხებდა საკუთარ თავთან ილონ მასკი ურთიერთობას და ის ანუ კი იყო რაღაც გარკვეულ წილად როგორც სავად მე მასკი მისი დედა იგონებდა რომ გარკვეულ წილად ცოტა თითქოს და ესეთი შენელებული კადრივით მაგრამ და ნუ ეს პოპულარულობას არ მატებდა მას თავის თანატოლებში მაგრამ ეს იყო მიზეზი იმისა რომ მას ჰქონდა განსაკუთრებულად და სხვანაირად მოწყობილი გონება და ეს მერეც როდესაც უკვე წამოიზარდა და შემორჩა ეს თვისება რომ შეუძლია ჩვენ ნახავთ ამას მერე კიდევ და კიდევ რომ შეუძლია ეს განმარტოვდეს თავის თავთან და გარშემო უამრავი ადამიანი იყოს და ის თავისთვის იყოს ეს თავის თავთან დანთქმული და სულაც არ გზნობდეს თავს თეთრ ყვავად ამის გამო. ძალიან უყვარდა კითხვა და შეეძლო კითხა საათობით და კითხვა ყოველთვის კარგი საქმეა, როგორც ნებისმიერი რაღაცა, რაც გართობს, თუმცა კარგია როცა ესეთი რაღაც გართობს, როგორც არის კითხვა და ძალიან ხალისობ, როცა ადამიანები, რომლებმაც თავად ბევრი იკითხეს და აქვთ გარკვეული ესეთი მარაგი ცოდნისა, ნუ ან გადაგვაყოლებენ რომ განათლებულებენ და მაინც ხო შენთვის ნათლდები და არასხვისთვის, ან ნუ მეორე ნაწილი რა თქინდა, კაცო, კითხო რაღაცა ჭიროა ჩვენ დროში და ხო მე გახსენდება ერთი ქართული ფილმი, რომ ცოლი რა თქინდა და შენ რო ყავს და იმას რო ყავსო. დავბრუნდეთ ილონ მასკს, რომელიც ძალიან ბევრს კითხულობს, ის ნუ წიგნის მაღაზიაში ყოველ დღე დადის და რაღაც 2 საათს მაინც ატარებს იქ და მისი ძმა, როგორც იგონებდა კიმბელი, შეეძლო მთელი დღეები ეკითხა, დღეში 10 საათი ეკითხა წიგნი ილონ მასკს და ანუ გამოსასვლელ დღეებში, როცა დასვენების დღეები ჰქონდა, დღეში 2 წიგნი წაეკითხა. წიგნის მაღაზიებში დადიოდა გამუდმებით და თავად იგონებდა მერე და ხალისობდა რომ ხანდახან მაგდებდნენ კიდეც ამ მაღაზიიდან, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ნუ ესე ხელს არ მიშლიდნენ და თავს მანებებდნენ. მერე ძალიან მოსწონდა მას ესეთი წიგნები, როგორიც არის ავტოსტოპით გალაქტიკაში და ბეჭდების მბრძანებელი. მე მოგვიანებით ამბობდა კიდეც, რომ ესეთი წიგნი მინდოდა დამეწერა, როგორიც ბეჭდების მბრძანებელია. მე რაღაც დროის შემდეგ ესე მოყირჭდა ეს წიგნები და მოსთხოვა თვითონ სადღაც მესამე თუ მეოთხე კლასში იყო, როცა მოსთხოვა სკოლის ბიბლიოთეკარს, რომ მისთვის პირადად შეეკვეთათ წიგნები და გამოეწერათ და დაეკვეთათ და ესე დაიწყო ბრიტანული ენციკლოპედიის კითხვა. მე მგონი მოფერებით ენციკლოპედია ბრიტანიკას რომ ეძახიან, თუ სწორად გამოვთქვა, თორე ეგ არის თანამდილებით და თავად ამბობდა ილონ მასკი, რომ ის იყო ძალიან სასარგებლო, იმიტომ რომ შენ ხომ არ იცი ზუსტად რა არიცი და უცებ ხვდები რომ თურმე რამდენი რამ არსებობს და არის გარშემო. მას ჰქონდა ფოტოგრაფიული მეხსიარება და აი ამ ენციკლოპედიის კითხვა მის, ნუ აი მოსიარულე ფაქტების ქარხანა და აქცია და ყველაფერი იცოდა და მისი დატოს ამბობდა რომ თუ კი რაიმე გინდათ იცოდეთ, მაშინ ჩვენს გენიას კითხეთ.
თუმცა ამ გენიასთან თამაში არ უყვარდათ დიდად ბავშვებს და ყოველთვის როცა დედას ხოვდათ რომ აი წაიყვანეთ ილონით და ითამაშეთ კარგი რა და მაგასთან მოსეწყენიო პასუხობდნენ შვილები ნინა მანიშნებს რომ ცოტა ხნის შემდეგ უნდა გავაქცევოთ გადაცემა არ გამოტოვოთ კატო საღამოები რადიო იმეზე განვაგრძობთ გადაცემას და ესე დასცინიან ხმის რეჟისორები რადიო წამყვანებს ამას გვერო რომ იხარ ვიქონდეთ ამასვენა ეს არის ერთ-ერთი არ ვიცი პავლოვის ძაღლები თუ გრძნობ ხოლმე ამ დროს თავს და დავაბრუნდეთ ჩვენს ილონ მასკს რომელიც ძალიან ბევრს კითხულობს არის მოსიარულე ქარხანა ფაქტებისა თუმცა მასთან თამაში არავის არ უყვარს მაგრამ ეს არნიშნავს რომ აი ამ ჭკვიან კაცს არ უყვარს გართობა და მან არ იცის გართობა და ძალიან ხშირად აღწ უნიჭო ორესან ხალს გონია რომ ხუთესნება არ იციან გართობა და თუ ეს ხუთესანი მართლა ხუთესანია და არა ხათა დაზუთხვებით გახუთესანებული ღამერო ცივწყალში უდევს ფეხები და ისე მეცადინებს რომ არ დაეძინოს ესეთ ხუთესნებზე არ არის ლაპარაკი არის მართლა ჭკვიან და ნიჭიერ ხალხზე მე ვისაც ვიცნობდი პირად და მქონია ამის სიამოვნება ყველანი იყვნენ ყველაზე საინტერესო ადამიანები და ყველაზე საინტერესო გართობის მომგონები როგორც წესი ესე იყო მერე და მერე როდესაც ნელ-ნელა უკვე წამოიზარდა ილონ მასკი და მხოლოდ ესე არაღი ქვამდნენ მას როგორც მოსიარულე ფაქტების ქარხანას მასთან ძალიან საინტერესო იყო გართობა და ძალიან ბევრ გასართობს იგონებდა და დღესაც ძალიან კარგად იცის ამ კაცმა გართობა თუმცა სანამ ამ ამბებამდე მივალთ რომ ესე ცოტა წამოიზრდება და ასე შემდეგ და მასთან უკვე ბავშვები იწყებენ ურთიერთობას და თამაშს მოხდება ისე რომ მისი მშობლები ერთმანეთს გაცილდებიან და დედა გადავა შვილებთან ერთად საცხოვრებლად ცალკე რამოდენიმე წლის შემდეგ კი ჩვენი ბიჭი ილონ მასკი გამოაცხადებს რომ ის მამასთან უნდა გადავიდეს საცხოვრებლად და თავად ასე ხსნიდა ამ გადაწყვეტილებას რომ მეჩვენებოდა რომ мама севдеинда моцқенილი იყო იმიტომ რომ დედას ყავდა სამი შვილი მას კი არავინ არ ყავდა და მე ეს ძალიან უსამართლო მეჩვენებოდა ცოტა ხნის შემდეგ მისი ძმა კიმბელიც ესევე გადავა მამასთან საცხოვრებლად я да ახსნის ამას იმით რომ ვაჟისთვის უფრო ბუნებრივია ის რომ იცხოვროს თავის მამასთან როდესაც ეროლ მასკზე ილონ მასკის მამაზე იწყება ლაპარაკი ოჯახის წევრები ესე ერთდროულად დუმან ერთდროულად ჩუმდებიან და ნუ ძალიან სიტყვა ძუნწები ხდებიან თუმცა ერთი რაშიც ყველა ეთანხმება ერთმანეთს არის ის რომ ეროლ მასკეს არის ძალიან ძიმე კაცი და მასთან ურთიერთობა არც თუ ისე იოლია თუმცა არავის არ სურს რომ წრელმანებზე ელაპარაკოს და თვითონ ილონ მასკის ამ კაცში კიდევ ერთი რაც ყველაზე მეტად მომეწონა არის ის რომ თავად ამბობს რომ არჩევანი რომ კონდეს რომ პირად ცხოვრებაზე ვისაუბრო თუ ხელში ჩანგალი გავიყარო ხელში ჩანგლის გაყრას ვარჩევდიო ესეც მე მგონი ძალიან ჭკვიანი ხალხის კარგი თვისება იმიტომ რომ მათ სხვა უფრო საინტერესო ამბები ხდება მათ თავს გარდა იმისა რომ მოგვიყვენ ვისთან ეძინათ და დღეში რამდენი ფინჯანი ყავა დალიეს ცხვებს რო არაფერი არ აქვს მოსაყოლი მე გვიყვებიან მისთან ეძინათ როგორ ეძინათ და რამდენჯერ ეძინათ ილონ მასკს დავუბრუნდეთ ისე ვის გადადის მამასთან საცხოვრებლად თავიდან თითქოს ყველაფერი ძალიან კარგად არის და რაკი ილონ მასკის დედის მამაზე ვილაპარაკეთ მოდით ეროლ მასკის მშობლებს ეს თქვა თორიოდა სიტყვა мама ეროლისა ვოლტერ ჰენრი ჯეიმს მასკი ეს იყო სამხედრო სერჟანტი და როგორც ილონ მასკი იგონებს ის თითქმის არასდროს არ ლაპარაკობდა უბრალოდ ვისკის სვამდა ძალიან ადვილად გამოდიოდა წყობიდან და ძალიან მაგრახსნიდა კროსვორდებს. კორა ამელია მასკი, დედა ერულ მასკისა, დაიბადა ინგლისში, იყო ძალიან ცითი განათლებული ოჯახის ქალიშვილი და ეს ქალი იყო როგორც შვილს, ასევე შვილიშვილებს და თვითონ კიმბელ მასკი
Elon Musk-ის ძმა ამბობდა, რომ ჩვენი ბებო ყოველთვის ლიდერი იყო და ამავ დროს იყო ძალიან ესეთი ფხიანი ქალი და ძალიან დიდ როლს თამაშობდა ჩვენს ცხოვრებაში და მშობლების განქორწინების შემდეგ ილონ მასკის მშობლების განქორწინების შემდეგ ის ზრუნავდა თავის შვილიშვილებზე მას გამოჰყავდა თავის შვილიშვილები სკოლიდან ის ასეირნებდა მათ და ისინი ერთად თამაშობდნენ და ერთობოდნენ ერთი შეხედვით ბიჭების ცხოვრება ილონისა და კერ კიმბელის ცხოვრება მამის ერულ მასკის სახლში ძალიან შვენიერი ჩანდა იმიტომ რომ აქ იყო ძალიან ბევრი წიგნი რომელსაც ილონ მასკი კითხულობდა ასე თავიდან ბოლომდე გადაიკითხავდა და გადმოიკითხავდა აქ იყო ძალიან ბევრი საინტერესო რამ რაც ჩვენი ბიჭისთვის იყო საინტერესო და ეს ყველაფერ ნელ-ნელა გამოჩნდება. მამას და ჰყავდა თავისი ვაჟები, ეს თავის მრავალრიცხოვან მოგზაურობაში საზღვარგარეთ მას ხშირად უწევდა გამგზავრებოდა და ჰყავდა თავისი ვაჟები და ეს იყო ძალიან ხიარული დრო, როგორც იგონებდნენ თვითონ მერე მოგვიანებით ილონ მასკი და მისი ძმა კიმბელი როგორც იგონებდნენ, ეს იყო ძალიან სასიამოვნო დრო, დარჩათ ძალიან ბევრი სასიამოვნო მოგონება და მამა ეს იყო ძალიან ნიჭიერი ინჟინერი რომან იცოდა ძალიან ბევრი რამ და ძალიან ხშირად მიხავდა თავისთან სამსახურში ბიჭები და ისინი აკვირდებოდნენ ამ თვითონ შენებლობას რომელიც არის ძალიან საინტერესო პროცესი და მე როგორც მშენებლის შვილს შემძლია ვთქვა რომ მეც რამდენჯერმე მოვხვდი ესე მამასთან როგორც ეძახიან ინჟინრები ობიექტზე და ეს იყო ძალიან დიდი სიამოვნება და თვალების გაგანიერება ამდენი ისეთი უცნაური ICT машин ხო ესე გონია რომ რაღაცას რო აკეთებენ და ასხამენ ცემენტს ესე რაღაც საოცარი მოვლენა და ახსოვს ეს ძალიან დიდი განსიფრება და აღფრთოვანება და მით უმეტეს ბიჭებისთვის ალბათ რომლებიც კარგად ერკვევდნენ ტექნიკაში და მათ უფლებასაც აძლევდნენ რომ ეს ყველაფერი გააკეთებინათ განსაკუთრებით ესეთი იქნებოდა მომხიბლავი და მიმზიდველი თუმცა ეს ყველაფერი კარგი და კარგი მაგრამ კიმბელ მასკი იგონებდა რომ мама იყო ძალიან დიდი დოზებით არსებობდა ის იყო ისე რომ შეეძლო დაესვა თავისი ვაჟები ილონი და კიმბალი და მთელი 2-3 საათი ეს ელაპარაკა და ეს მათი აღზრდით ყოფილიყო დაკავებული 2-3 საათს განმავლობაში და რა საინტერესო ხო 2-3 საათ რო შეხარ და ვიღაცა ლაპარაკოს და ლაპარაკობს და შენი აღზრდით არის დაკავებული და ამ დროს სიტყვის ამოღებაც არ შეეძლოთ ბიჭებს და ნუ აი თითქოს და ესეთი აღფრთოვანებული რჩებოდა აი ეს мама რო აი ესე მკაცრად ექცეოდა თავის შვილებს და ნუ დროდადრო ილონ მასკი ცდილობდა რომ мама დაეყოლიებინა და დაეთანხმებინა იმაში რომ ამერიკაში გადასულიყვნენ საცხოვრებლად და ისე ეუბნებოდა მამას რომ სურდა რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ეცხოვრა და ამის გამო ну мама წინააღმდეგი იყო და ერთხელაც გადაწყვიტა რომ შვილისთვის ჭკუა ესწავლებინა და ყველა მოსამსახურე გაათავისუფლა და თავის ვაჟს ილონ მასკს უთხრა რომ ყველაფერი თავად უნდა გააკეთებინა სახლში და ეს მიზეზი იმისა რომ რატომ უნდა გააკეთებინა შინ ყველაფერი ილონ მასკს იყო რომ გაეგო როგორია ცხოვრება ამერიკაში და ну ძირითადად ну ეს არის ამ კაცის ამბები და მის შვილებსაც რატომღაც არ სურთ მაინც ბევრის თქმა ამის შესახებ და ძალიან სიტყვა ძუნწები ხდებიან ამ დროს როდესაც მამაზე რამეს ეკითხებიან და თუმცა ну აი თავად თვლიან რომ მათი ბავშვობა ან თვლიანობაში არც ისე კარგი იყო და ვერ იტყვი რომ კარგი ბავშვობა ჰქონდათ იმიტომ რომ შეიძლება ეს აღწერით ძალიან გამოდის რომ ძალიან კარგი ბავშვობა ჰქონდათ თუმცა ბედნიერი ბავშვობა ნამდვილად არ გქონდათ თვლიან ისინი და პირიქით ბედნიერი არა კი არა და ბევრი უსიამოვნებით და ბევრი ტკივილით ავსეც იყო მათი ბავშვობა როგორც ისინი თავად თვლიან და თავად უკეთ ეცოდინებათ ნამდვილად
Elon Musk-ი არის დაახლოებით 10 წლის და ის პირველად ნახავს კომპიუტერს და ნუ აი გავგნებული და აღფრთოვანებული რჩება და გადაწყვეტს რომ აი აუცილებლად უნდა ჰქონდეს და ნუ აი თავად როგორც იხსენებს ნუ აი მამას გამუდმებით და განუწყვეტლივს თხოვდა რომ აი მისთვის ეს საოცრება შეეძინა მამას და კომპიუტერს ჰქონდა უყიდეს როგორც იქნა ეს კომპიუტერი და ჰქონდა სულ რაღაც 5 კილობაიტი მიხსიერება და მოყვებოდა მას სახელმძღვანელო, პროგრამირების სახელმძღვანელო და ივარაუდებოდა რომ აი ამ კურსის გავლას პროგრამირებისა 9 წელი სჭირდებოდა იხსენებს ილონ მასკი, მაგრამ მე მანიაკივით დავაცხერი თავს და სადღაც 3 დღეში ისე რომ ძილიც გამავტოვე ეს ყველაფერი ავითვისე და უფრო ისეთი წარმტაცი და ყოვლის მომცველი ცხოვრებაში არასდროს არაფერი არ მინახავს. სკოლას რომ დავუბრუნდეთ, აღნიშნეთ უკვე რომ 4-5 ბიჭი იყო რომელზეც ამბობდნენ რომ დიდი მომავალი ელიტო ილონ მასკის კლასში და ამოთ 5 ბიჭი შორის ჩვენი ბიჭი არისო და მიუხედავად იმისა რომ ის არ მიეკუთვნებოდა სკოლის ესე თავისი კლასის ინტელექტუალურ ელიტას, ის მაინც ძალიან დიდ შთაბეჭდილებას ახდენდა თავის თანაკლასელებზე, იმიტომ რომ ყველაფერზე მას ჰქონდა თავისი აზრი, როგორც მე მოგვიანებით მისი კლასელი იგონებდა, ყოველთვის ყველაფერზე ჰქონდა თავისი აზრი და რომ ეს მარსის ათვისებაზე ოცნება მან სკოლიდანვე დაიწყო და ნუ არის კიდე ისეთი მოგონება, რომ თითქოს ბანკების სისტემაზეც ლაპარაკობდნენ კიმბელი და ილონ მასკი და ისინი ერთ-ერთ სამეთ მეგობარს თითქოს კითხავენ რომ აი რას ფიქრობ ბანკის ფილიალები და ფინანსურ სექტორში რომ გადავიდეს არა ბანკის ოპერაციები ქაღალდზე რო აღარ შესრულდეს, აი რას ფიქრობ და ამაზე არაფერს არ ფიქრობდა მათი მეგობარი, მაგრამ ხო რო გადასარევია, თავად ილონ მასკი ამბობდა რომ ეს ლაპარაკი მას არ ახსოვს და ნუ შეიძლება იყო კიდეც ამაზე ლაპარაკი, მაგრამ შეიძლება ეს ბიჭებმა მოიგონეს, იმიტომ რომ მაინც და მაინც ეს იმ პერიოდში ბანკი საბანკო საქმე არანაირად არაინტერესებდა და უფრო ესეთი სულ სხვა რამე იზიდავდა და საქმეს აი ისევ საქმე მივიდა ჩვენი მის განათლებამდე და ის ამბობდა რომ აი თვითონ ნიშნები მე ვფიქრობდი იმაზე რომ აი რისთვის მჭირდება ეს ნიშნები იმისაც რომ სადღაც ჩავაბარო და რამდენად აუცილებელია ესა თუ ის საგანი და რამდენად მჭირდება მე ამა თუ იმ საგნის სწავლა და მას ჰქონდა ძალიან ესეთი მიზანი რომ როგორც ერთი საქმე ჩახედული კაცი მის შესახებ ამბობს რომ ძალიან იშვიათი ესეთი ღრმა ინტელექტი, ამავდროულად ესეთი გაქანების ფანტაზია, რომელსაც ემატება საქმე იმისა რომ ერკვეოდე მაღალ ტექნოლოგიებში და ამავდროულად ძალიან კარგად ერკვეოდე ფინანსებში და იმაში თუ როგორ მუშაობს ეკონომიკა. და აი ამ კარგ ბიჭს ზუსტად ესეთ მიდგომა ჰქონდა რომ რა სჭირდებოდა და რა არ სჭირდებოდა, ფილტრავდა იმას რაც სჭირდებოდა და იმას იტოვებდა და რაც არ სჭირდებოდა როგორც ბებიები ამბობენ ერთ ყურში უშვებდა და მეორედან გამოუშვებდა. ხო, ნუ ძალიან უნდა და დაეწერა ეს თქვი უკვე და კიდევ აღნიშნავ რომ გარდა იმისა რომ ესეთი ტექნოლოგიები იზიდავდა მას თანამედროვე ტექნოლოგიები ძალიან უნდოდა რომ დაეწერა წიგნი და თავად ილონ მასკი იგონებს რომ მას სურდა დაეწერა რაღაც ესეთი წიგნი დრაკონებზე და ზებუნებრივ მოვლენებზე და დაეწერა რაღაცა მსგავსი ბეჭდების ბრძანებელისა. 17 წლის როდესაც გახდება როგორც იქნება ის ესე იმას მიაღწევს რაც ეს ძალიან დიდი ხნის მანძილზე უცნობობდა მას ძალიან დიდ ხანს უნდოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში გადასვლა თუმცა ჯერჯერობით კანადაში გადადის ის საცხოვრებლად
კანონის თანახმად, ახალი კანონის თანახმად, დედა მეიმას კი შეძლებს იმას, რომ თავის შვილებს გადასცეს თავისი კანადის მოქალაქეობა და ილონ მასკი გაემგზავრება კანადაში და აქედან მერე ესე ძალიან რაღაც მანდრო დაშჭირდება ცხადია მას იმისათვის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდეს. Da მას თავისი ეს ძალიან უნდოდა მოხვედრა ამ ცნობილ სილიკონ ველიში და მე მგონი ამ ეს სახელი არც ითარგმნება ხო თუ სწორად ვიცი ყველა ეს ამბობს და ნიუ-იორკსაც ხო არ თარგმნით ახალი იორკი და ამ სილიკონ ველიში უნდოდა მას მოხვედრა და ამერიკამისთვის იყო ადგილი სადაც ეს ყველა თავის სურვილს ასე ხედავდა განახორციელებდა და აქ ამ ძალიან დიდი შესაძლებლობების ქვეყნად ესახებოდა ისეთ ქვეყნად როგორც არის ნამდვილად ეს ქვეყანა ძალიან დიდი შესაძლებლობის ქვეყანა ის გაემგზავრა კანადაში და სანამ მისი მშობლები მისი დედა და მისი და-ძმა ცდილობენ იმას, რომ თავადაც გადავიდნენ კანადაში. ამასობაში ის ხან რას მოჰკიდებს ხელს და ხან რას მოჰკიდებს იმისათვის, რომ ჭამაც ხო უნდა გარდა ფანტაზიები, ოცნებით კი მურაბასაც მოხარშავ, ცოტა შაქარს და ხილს თუ დაამატებ და ამიტომაც სჭირდება მას, რომ იმუშაოს და ძალიან ჭამას, თუმცა ჭამას უყურებს ძალიან არასერიოზულად იმ მხრივ, რომ დროის ფლანგვად მიაჩნია და ილონ მასკი ამბობს, რომ რო შეიძლებოდეს, რომ თან ვიმუშავო ისე, რომ ჭამა არ დამჭირდეს, მაშინ ჭამას თავს მივანებებდი, რომ არსებობდეს რაღაც ესეთი კვებითი ნივთიერება, რომ სადილობაზე დრო არ გეკარგებოდეს. ეს არის კაცი, რომელიც ყველაფერს ნაჩქარევად აკეთებს. ნაჩქარევად ოღონდ არა ისე, რომ ეს სახე ისე რა ნაჩქარევად გაკეთებული და ეს მიფუჩეჩებული არა ეს არის კაც რომ ყველაფერს ძალიან ჩქარა აკეთებს და ეს მის ერთ-ერთი მეგობარი როგორც ამბობს იმდენად ყველაფერს ჩქარა აკეთებს რომ ურინირებაზეც კი ძალიან ცოტა დროს კარგავს ალბათ სამ წამში ითავებს ამ საქმეს ოჯახი ესე ფიზიოლოგიასაც თუ ესე მართავს ეს ჩვენ დღევანდელი ბიჭი. ის გაიცნობს სამეფო უნივერსიტეტში სწავლობს ილონ მასკი და გაიცნობს ჯასტინ ვილსონს, ერთინი ამბობენ ჯასტინი, მეორენი ჟუსტინი, როგორც გენებოთ, მაინც ცოტა ინგლისურ ყაიდაზე დავტოვოთ, რა კი მაინც და ჯასტინ უილსონს გაიცნობს ეს ძალიან ლამაზი ქალი, რომელიც ყველა ცდილობს, რომ მას თავი მოაწონოს და მერე ილონ მასკის დედა იგონებდა, რომ ის იყო ძალიან მომხიბლავი და ის ხვდებოდა ძალიან მაგარ-მაგარ ბიჭებს და საერთოდ არ აინტერესებდა ილონი და ამიტომაც ილონს ძალიან ბევრი რა ბევრჯერ არ თუ ისე კარგად გზნობდა ამ ყველაფრის გამოთავს და ძალიან იოლი არ ყოფილა მისთვის ამ ქალის გულის მოგერიება. და რომ გავანებოთ სასიყვარულო ურთიერთობებს თავი, იმიტომ რომ ამ ამბებზე მერეც მოგვიწევს ლაპარაკი და არ არის ხოლმე ეს ყველაზე საინტერესო ნაწილი ამ ჩვენი გადაცემისა, მე მგონი უფრო საინტერესო არის ის, რომ ის გაიცნობს ნავაით ფარუკს, ეს არის კანადელი, რომელიც ჟენევაში გაიზარდა და ისინი ერთად ერთ სტუდენტურ საცხოვრებელში ცხოვრობენ, ესეც საერთაშორისო განყოფილებაში და თვითონ ეს ფარუკი ძალიან საინტერესოდ აღწერს აი მათ ურთიერთობას და ორი ძალიან ჭკვიანი კაცის ურთიერთობა იყო ის, რომ მათ ჰქონდათ ერთნაირ ესეთი ინტერესები ჰქონდათ და გარდა ამისა ეს ორივე ადამიანი იყო ისეთი, რომელსაც
რომელიც ისე ეს იყო ორი თვითკმარი ადამიანი და თავად როგორც იგონებდა ნავაით ფარუკი ეს არის კაცი ილონ მასკი რომელიც ართუ ადვილად უმეგობრდება ვინმეს მაგრამ თუ ვინმეს დაუმეგობრდა მაშინ ის მისი ძალიან ერთგულია და მათ ეს ორი კაცი და ორი მეგობარი იყო უაღრესად თვითკმარი ადამიანი და ისევ და ისევ ნავაით ფარუკი ამბობდა რომ ჩვენ ვართ ის ადამიანები რომლებიც ნებისმიერ წვეულებაზე შეიძლება მარტონ იყვნენ მაგრამ ამავდროულად თავს უხერხულად საერთოდაც არ გრძნობდნენ ჩვენ საკუთარი ფიქრებით ვართ გართულები ჩვენ არ გვწყინდება საკუთარ თავთან და ჩვენ თავს არანაირად თავებს არ გძნობთ თეთრ ყვავებად ასეთ სიტუაციაში როცა გარშემო ბევრი ხალხია და ჩვენ მხოლოდ საკუთარ თავთან ვართ და Elon Musk ისევ და ისევ ნავაით ფარუკი როგორც ამბობდა ეს არის კაცი რომელიც როცა რაღაცას აკეთებს ის ძალიან ბოლომდე მიყვება ამ საქმეს რასაც აკეთებს და სწორედ აი ეს გამოარჩევს მას სხვებისგან განსხვავებით კიდევ უფრო ბოლომდე მიყვება შეიძლება ვიღაცაც მიყვება ბოლომდე მაგრამ ეს კუბოს კარამდე მიყვება და სწორედ აი ეს გამოარჩევს Elon Musk-ს და კაცობრიობის დანარჩენი ნაწილისგან ესე ამბობს მის მეგობარი ნავაით ფარუკი ნინა მანიშნებს რომ დანარჩენი უკვე მომდევნო საათში არ გამოდოთ კატო საღამოები რადიო იმეზე განვაგრძებთ გადაცემას და განვაგრძებთ საუბარს ილონ მასკის შესახებ ჩვენ შევჩერდით ის რომ იქ რომ ილონ მასკი სწავლობს სამეფო უნივერსიტეტში სამეფო უნივერსიტეტი შემდეგ ის სწავლას გააგრძელებს პენსილვანიის უნივერსიტეტში და მერე უკვე ძალიან ბევრს მუშაობს და უნდა გადავიდეთ უკვე 2000 წელში როდესაც ის გადაწყვეტს რომ ძალიან დიდი ხნის გადაბმული მუშაობის შემდეგ გადაწყვეტს რომ დასასვენებლად წავიდეს და ის იმგზავრებს აფრიკაში ჯასტინ ვილსონთან ერთად და სწორედ აქ შეეყრება მას მალარია რომელიც ლამის სიკვდილის პირას მიიყვანს მას და ძალიან ძიმედ გადაიტანა მან ეს ავადმყოფობა და მერე დასკვნა გამოიტანა რომ ჩემი დასვენება არ შეიძლება რომ შვებულებაში წავიდე იმიტომ რომ დასვენება ბოლოს მომიღებს თუმცა ეს არ ყოფილა მერე უკვე როდესაც მიაღწია ყველაფერ ისეთი მიღწევა ცურდა ჯერ კიდე ბოლომდე არ მიუღწევია თავისი მთავარი მიზნისთვის და სურვილისთვის მარსის ათვისებისთვის მაგრამ დანარჩენ ბევრ ამას რაც აინტერესებდა და ცურდა მან მიაღწია და იცის ნამდვილად საქმეს შეხედული ხალხი წერს რომ ძალიან კარგად იცის მან გართობა და არც მიკვირს ჭკვიანმა ხალხმა კიდევ ერთხელ აღნიშნა ყველაზე კარგად იცის გართობა 2001 წელს ის ილონ მასკი ხდება 31 წლის და გამოაცხადებს რომ მე უკვე აღარა ვარ ვუნდერკინდი და მას აღარა ინტერესებს სტარტაპები იმიტომ რომ ეს ყველაფერი მისთვის ხდება მისთვის თავის დროზე ოდესღაც საოცნებო სილიკონველი მისთვის ხდება ძალიან მოსაწყენი და მისთვის მოსაწყენია ამ სტარტაპის რეჟიმში ცხოვრება და ამიტომაც ის და ჯასტინ ვილსონი გადაწყვეტენ რომ გადავიდნენ საცხოვრებლად ლოს-ანჯელესში. ჯასტინ ვილსონი არის მისი პირველი ცოლი. შემდეგ სასიყვარულო ურთიერთობებზე აღარ შევჩერდებით ჩვენ, თუმცა ჯასტინთან მან თავისი ცხოვრების ყველაზე მძიმე ერთ-ერთი ალბათ ყველაზე მძიმე რამ რაც შეიძლება მას გადახდეს თავს ეს სწორედ ჯასტინთან განიცადა მან და ამაზე ჩვენ ცოტა ხნის შემდეგ ვილაპარაკებს და ისინი გადადიან საცხოვრებლად ლოს-ანჯელესში და იმ პერიოდის ამბებს როცა იხსენებენ მისი მეგობრები ამბობენ რომ ესე გვეგონა რომ ჭკუიდან შეირყა იმიტომ რომ გარდა იმისა რომ ძალიან გახდა მას მერე რაც მალარია თიავად მყოფა და ჩონჩხივით გამოიყურებოდა ნებისმიერ ხელსაყრელ მომენტში ის იწყებდა ლაპარაკს იმაზე ილონ მასკი იწყებდა ლაპარაკს იმაზე რა არის ცხოვრებაში მართლაც მნიშვნელოვანი და რომ მას უნდა გააკეთოს ცხოვრებაში რაღაცა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი რაც იქნება ძალიან სერიოზული და გასტანს ძალიან დიდ ხანს და
მისი ერთ-ერთი ესეთი სერიოზული და რაც კასტანდა ძალიან დიდ ხანს და რასაც სერიოზულად უყურებდა, ეს იყო მზის ენერგია, ან კოსმოსი და ილონ მასკი ამბობდა ლოგიკურად, დრო დადგა მზის ენერგიისა, თუმცა არ ვიცი ამაზე როგორ გავაკეთო ფული, იგონებდა მისი ერთ-ერთი მეგობარი და ასევე ძალიან ბევრს ლაპარაკობდა ილონ მასკი კოსმოსზე და დავიდან მისი მეგობარი ამბობდა რომ იფიქრა რომ კოსმოსურ მასშტაბებზე იყო ლაპარაკი რაღაც საოფისე უძრავი ქონებასთან დაკავშირებით, თუმცა მერე როდესაც დაუკვირდა, მიხვდა რომ ილონ მასკი ლაპარაკობდა მარსის ათვისებაზე და რომ მას სურდა რომ გაეგზავნა თაგვები, გაეგზავნა მარსზე და ეს ყველაზე ისეთი სახელდახელო გამოთვლით ეს 15 მილიონი დოლარი დაჯდებოდა და როდესაც მას მისმა მეგობარმა კითხა რომ აი როგორ გგონია რომ აი უკანაც უნდა დაბრუნდნენ ეს თაგვები რომ ჩავლენ მარსზე და ილონ მასკმა მიუგო რომ უკანაც უნდა დაბრუნდნენ კი არა უნდა გამრავლდნენ კიდე სანამ ისინი კოსმოსში იქნებიან და რამდენიმე თვე დასჭირდება ამ ყველაფერზე და ნუ მაშინ მათმა კიდევ ერთმა მეგობარმა უთხრა რომ მეც რა თუკი ეს თაგვები უნდა გამრავლდნენ კიდევ კოსმოსში მათ დიდძალი რაოდენობით ყველი დასჭირდებათ და ძალიან დიდი თავი ყველი უსაჩუქრა ილონ მასკს იმისათვის რომ ეს თაგვები გამრავლებული თაგვები კოსმოსში მშვიდები არ დარჩენილიყვნენ და ილონ მასკი თავად ამბობს რომ ის არ არის უბრალო ინვესტორი და მას როდესაც რამეს აკეთებს მას არ აინტერესებს მხოლოდ ფული და ის არ არის უბრალო საქმოსანი არამედ ის არის კაცი რომელსაც უნდა რომ რაღაც ისეთი გააკეთოს რაც ადამიანებს დაუბრუნებს სურვილს იმისა რომ დაინტერესდნენ მეცნიერებით და რომ ანთებულები იყვნენ მეცნიერებით მანამ სანამ ესეთი ძალიან დიადი გეგმები აქვს მარსთან დაკავშირებით და სურვილი იმისა რომ ადამიანებს ჰქონდეთ ეს ანთებულები იყვნენ მეცნიერებით ხდება ძალიან ცუდი რამ ჯერ ხდება ძალიან კარგი რამ მას ილონ მასკსა და ჯასტინ უილსონს შეეძინებათ ვაჟი ნევადა ალექსანდრი თუმცა ორ თვე ნახევრის შემდეგ ბავშვი მოულოდნელად გარდაიცვალა და ეს იყო ძალიან რთული ცხადია როგორც ჯასტინ უილსონისთვის ასევე ილონ მასკისთვის თუმცა ჯასტინი ამას გამოხატავდა და ილონ მასკი თვლიდა რომ ეს იყო ემოციური მანიპულაცია რა კი ილონ მასკი არ არის კაცი რომელიც ვინმეს გულს გადაუშლის მიუხედავად იმისა რომ მან თავის რამდენიმე მეგობარს მართლაც ახლო მეგობარს გაუზიარა ეს თავისი დარდი და წუხილი მაგრამ თვითონ ესეთი საჯარო გამოხატვა თავისი დარდისამისთვის არის ზედმეტი და თავად ამბობდა რომ არანაირი სარგებელი ამას არ მოაქვს ამ ლაპარაკს იმიტომ რომ უფრო და უფრო სევდიანდები როცა ამ სევდიან ამბავზე იწყებ ლაპარაკს და მე არანაირად არ მჭირდება და არ მესმის რატომ უნდა ვლაპარაკობდე და განვიხილავდე აი ესეთ ნაღვლიან ამბებს მომავლისთვის ამას არანაირი სარგებელი არ მოაქვს და თუ კი შენ ყავს კიდევ შვილები მაშინ შენ გაქვს მოვალეობები და შენ არ გაქვს იმის უფლება რომ აი ესე შენს ვარამში დაინთქე და შენ ამით მხოლოდ და მხოლოდ ავნებ შენ სხვა შვილებს და მე არ ვიცი როგორ მოვიქცემს გავს სიტუაციებში ამბობდა ილონ მასკი რომელსაც ყავდა მართლა სხვა შვილები მათ ძალიან მალე შეეძინათ კიდევ ტყუპი შვილი მათ სურდათ რომ რაკინევად ალექსანდრი ესე მოულოდნელად გარდაეცვალათ მათ სურდათ რომ მათ შეიძლება სწრაფად კიდევ ხოლოდეთ შვილები რომ შევსოთ როგორც ჩანს დანაკლისი გამოწეული მათი შვილის გარდაცვალებით და მათ ყავთ ხუთი შვილი ჯასტინ უილსონსა და ილონ მასკს საბოლოოდ ყავთ ხუთი ვაჟი და მიუხედავად ესეთი დაკავებულობისა ილონ მასკი თავის შვილებს
ის ახერხებს იმას, რომ კვირაში 4 დღე გაატაროს თავის შვილებთან ერთად და ხო, ნუ დაკავებული ვარ, ეს მხოლოდ არის ხოლმე თავის მართლება. დაკავებული ვივართ ჩვენმათვის, ვისთან ყოფნაც არ გვინდა. Tavit gadaišva iz mūšaobaši, nu manam te tā raklēb tā hēls magram sērtot, nu bolus da bolus tavit gadaišva mūšaobaši da misi cilis tu sēcēlien rtuli iqoj mitomrum pakto privet, nu areneri urtiertoba uko gamar džubi satkmelotu xedav da tavis kmars ta misi cilien rtuli iqoj skolaperi da iz saqvet urob da gide cilon maskus rom ise mekcevi rogur čen stanam šromulso razec kmar mami ugo šen rom čemi tanam šromulso მიყოფილიყავი მე შენ სამსახურიდან დაგითხოვდიო. სამსახურიდან დათხოვნამდე არ მისულა საქმე. ერთ შენიერ დღესაც მათი ესეთი არც ისე მყარი დანაცხოვრება დასრულდა და ილონ მასკისთვის ყველაზე რთული იყო ის, როდესაც მისმა ცოლმა ესე მას ჰქონდა ბლოგი, სადაც ილონ მასკის შესახებ წერდა, ჯასტინ უილსონს ჰქონდა ეს თავისი ბლოგი და სადაც დაიწყო განხილვა მათი განქორწინებისა და როგორც ჩანს ეს განქორწინებაც არ იყო ესე ადვილად და შეიძლება კი არა და ნუ ნამდვილად ბევრი ხარვეზი ჩვენ დღევანდელ ბიჭსაც აქვს, რა კი ჩვენ დღევანდელი ბიჭი, ამიტომაც ჩვენ ხარ ვაპირებთ იმას, რომ ხოლოდ ეს დახვთოვანებულები ვიყოთ, რომ დაგვიბნელდეს თვალთ და მერე ჩვენი რელიგიური გზნობები შეურაცხოს იმან, რომ ჯასტინ უილსონი რომ ეს წერს ილონ მასკზე და მას ჰქონდა ძალიან ისეთი დიდი გაწევ გამოწევა და უსიამოვნო ამბები არაერთი და ორი და მერე თქვა სწორედ ილონ მასკმა, რომ აი არჩევანი რომ ქონდეს, რომ ჩემს პირა ცხოვრებაზე ვისაუბრო თუ ხელში გავერჭო ჩანგალი, მე აი ესე ხელში ჩანგალის გარჭობას უფრო დავთანხმდებოდი, ვიდრე ჩემს პირად ამბებზე საუბარსო. კი, არ უნდა ამკაც თავის პირადზე საუბარი, ჩვენც ნუ ღარ ვისაუბრებთ მის პირადზე, თუმცა ძალიან ბევრი ცნობა იყო კიდე მერე ვის ყვარობდა და ვის არა ილონ მასკი, თუმცა ამაზე ბევრად საინტერესოა ნამდვილად ის, რომ ამკაც გული და სული თუნდა მარსის ათვისება კოსმოსში რაკეტას გაატანა კიდეც თავისი მანქანა, სადაც ესე ჩართულია ერთი კარგი ბიჭის სიმღერა, რომელსაც ჩვენ მოვისმენთ, ნინა რომელსაც მოგვასმენინებს მე და გემშვიდობებით და დამშვიდობებამდე შეგახსენებთ, რომ ღამის 12 საათის შემდეგ თქვენ როგორც ყოველთვის გელით კოდექს აუდიო მიშა მიმინაშვილთან ერთად და ორშაბათ საღამოს ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს, ამჯერად მიშა მიმინაშვილთან ერთად კოდექს აუდიოსა და ბუკბუკჩის ფარგლებში გადაცემაში კატოს საღამოები. მადლობა ყურადღებისთვის, უსმინეთ რადიო იმედს. Ground control to Major Tom. Ground control to Major Tom. Take your protein pills and put your helmet on. Ground control to Major Tom. Commencing countdown, engines on. Check ignition and may God's love be with you. Now it's time.
გამოდევები რადიო იმეცე.